მოგესალმებით. მე მქვია ნესი და დღეს გადავწყვიტა პირველი ვიდეო გაკვეთილის გაკეთება, რომელიც შეეხება რადიოელექტრონიკას და განიხილავს ისეთ საკითხებს, როგორებიც არიან რა არის დენი და რა არის ძაბვა. მე ვეცდები, რომ ეს ყველაფერი აგიხსნათ, რაც შეიძლება, მოკლედ და გასაგებად. და ამაში დაგვეხმარება სწავლით გადაღლილი რამსი. ესე იგი, რა არის ელექტრული დენი და რა არის ელექტრული ძაბვა? პირველ რიგში, ელექტრული დენი ეს არის დამხტული ნაწილაკების მიმართული მოძრაობა ელექტრული ველის გავლენით. დენის გადამტანი ნაწილაკები არიან ძირითადად ელექტრონები. ასევე ეს შეიძლება იყოს იონები ან ეგრეთ წოდებული ხვრელები. დენის ძალა კი გამტარის კვეთში დროის ერთეულში გასული მუხტის ტოლია. და დენი აღინიშნება როგორც I და მისი საზომი ერთეული არის A ამპერი. ნებისმიერი ნივთიერება შეგვიძლია განვიხილოთ როგორც გამტარი, არაგამტარი და ნახევარგამტარი. რას ნიშნავს ეს? გამტარი კარგად ატარებს დენს, არაგამტარი არის იზოლაცია ძირითადად, იზოლატორი. ნივთიერება, რომელიც დენს არ ატარებს, და ნახევარგამტარი, ეს არის ნივთიერება, რომელიც დენს ატარებს, მაგრამ ცუდად. ყველაფერი ჩვენ სამყაროში მისწრაფის წონასწორობისკენ. ან მარტივად რომ ვთქვათ, თუ სადმე გვაქვს ელექტრონების ნაკლებობა და მეორე მხარეს გვაქვს ელექტრონების ზედმეტობა, ელექტრონები მისწრაფებიან ერთი მხრიდან მეორეში. ან ვთქვათ, ეს არის ელემენტი, ხო? აქ გვაქვს პლუსი, აქ გვაქვს მინუსი. და ასევე მოდით გეტყვით, რატო არის ასეთი აღნიშვნა. აქ, რადგან ელექტრონების ნაკლებობა გვაქვს, ესე იგი ნიშნავს, რომ ეს არე მარტივად მიიღებს სხვა ელექტრონებს. და ის ადგილი, სადაც ელექტრონების ზედმეტობა არის, ადვილად გასცემს ელექტრონს. და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ელექტრონები მოძრაობენ მინუსიდან პლუსისკენ. მოდით ჯერჯერობით უბრალოდ დავიმახსოვროთ, რომ სადაც გვაქვს მინუსი, იქ გვაქვს ელექტრონების ზედმეტობა და სადაც გვაქვს პლუსი, იქ არის ელექტრონების ნაკლებობა და არა პირიქით. ასევე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ მხარეს გვაქვს დადებითი პოტენციალი, აქ კი უარყოფითი პოტენციალი და ზუსტად ეს განსხვავება პოტენციალების შორის არის ელექტრული ძაბვა. ძაბვა აღინიშნება როგორც U, და მისი საზომი ერთეული არის V, ვოლტი. ყველაფერი გასაგები იყო, ხო? ანუ მინუსი გვაქვს, იმიტომ რომ ელექტრონების ზედმეტობა არის და ეს მხარე ადვილად გასცემს ელექტრონებს, და პლუსია, იმიტომ რომ აქ ელექტრონების ნაკლებობა არის და ეს მხარე ადვილად მიიღებს ელექტრონებს. შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ ეს არის ჩვენი მუხტები, ჩვენი ელექტრონები, და ისინი მიმართულად მოძრაობენ მინუსიდან პლუსისკენ. ანუ ეს მოძრაობა გვექნება დენის მიმართულება. ახლა ნახეთ, ამ ნახაზე გვაქვს მოცემული ელემენტარული ელექტრული წრედი. ეს გვაქვს ჩვენი ელემენტი, აქ გვაქვს ნათურა და ეს არის დენის მოძრაობის მიმართულება. როგორც უკვე გავიგეთ, მინუსიდან მოძრაობს პლუსისკენ. და როდესაც ჩვენ წრედში გვაქვს რამე დატვირთვა, მაგალითად ამ შემთხვევაში მიავიღე ნათურა, ან შეიძლება ავიღოთ რეზისტორი. ამ შემთხვევაში დენი გაივლის. მაგრამ თუ ავიღებ და გადავკეტავ მაგზას, ელექტრონების მოძრაობა შეწყდება. და შესაბამისად, ამ წრედში დენი უკვე არ გვექნება. იქნება მარტო ძაბვა. იმიტომ რომ ელექტრონების მიმართული მოძრაობა არ გვექნება. Ну, амазе молчит.
იმედია ყველაფერი გაიგეთ, თუნდაც ვერ გაიგეთ, მომწერეთ კომენტარებში და ვეცდები რომ შემდეგ გაკვეთილში ყველაფერი რაც იყო გაუგებარი, აგიხსნათ უფრო მარტივად და უფრო გასაგებად. გისურვებთ წარმატებას, მადლობა. მომავალ შეხვედრამდე.